Main sadi kribe bian kartuli celebrity biertad. Lounge bshi zogjer club bshi presentatsiebse. Umetesat isetad gilebshi sadats mati socialuri statusi tuar amagldeba ar dadabldeba mains. Moglet tkuentvis natsnobi sakhebis ertad khilvis sashvoleba amjerad misonishi. Fotograf Shotiko bochorishvilis dabadebis dgeze mogvetsa. And we raise them up and reach. Missoni photo Halloween's video art show შედგა. Shotiko სტუმრებს თავისი და კრისტი ღიბშიძის კოლაბორაციის ხილვის საშუალება მისცა. Чем დაბადებისა მინდოდა რომ რაღაც განსხვავებულ გარემოში აღმეღნიშნა და თან არ მინდოდა რომ მარტო დაბადებისე ყოფილიყო და ყოფილიყო მარტო ივენთი. ამიტომ გადავწყვიტე და რაღაც მოკლე ვიდეო გაარტი გადამეღო და გამშვან სტუმრებისთვის მენახებინა და როცა ნახავენ იმედია მოეწონება. იტალიურ მოტივებზე ეს ვიდეო აწყობილი, ორი ადამიანი მონაწილეობს ამ ვიდეოში, კრისი ხებსა და კიდევ ერთი დიჯეი, ანუ ბიჭი და Men and Women ესე ქვია პროექტს. Cartuli show business armament can lebze perustora opt kaitualisinet, artisinia gleben, uluaruli informatia bis mimohil was tundat as poloperis agutar tafsehebotes. It added Georginas Gaidis Ahali Romanisha Saheb, Romanisaragitrat Magrab, Ertertikvelaze Gamurcholi, Cartuli scandalisti, Ahali Tatutin and Dula Damagops, the mustn't tell philosophies at meaters. Sagutar Tavs, a Gavigi Bolo, Jori, some Memhaushvili Rustavshi. Ara Sabutalzit Haushvili, Kit Hoda. Ამ ნიშვილი თუნკას რომელიმეც მაინც შევინახა და ბოლოჯერო ჩემი ნაცული ჩემის საწოლია. ხო, აი ეს არის ბოლოჯერი კიდე დამატებით. გიჩვენო? აჰა. ოპა. მე უამრავი ტატუ მაქვს და ამ ტატუს ქვია კონდეს რწმენა. ანუ ადამიანი რომელიც რაღაცას იზავს ქვემოთ, თან წელს ქვემოთ და წმენით გააკეთოს ეს ყველაფერი. ღმერთო მაპატია, ხა ჩამკოს ანათემას გადამცემენ. Თუკი PR ტექნოლოგებს შევეკითხებით, შავ და თეთრ PR შორის მაინც და მაინც დიდი განსხვავება არ არის. თუკი ლაპარაკობენ, ესე იგი პოპულარული ხარ. ნებისმიერი ჯორი კი შენივე სასარგებლოდ ვრცელდება. თავი ხომ ისაა, ილაპარაკონ, რა სიტყვიან ეს ნაკლებად საინტერესოა. თუმცა საქართველოში, როგორც ჩანს, ამაზრს დიდად არ იზიარებენ. Да, камикия дизи хани. Да, хшират матховები. Чори პრინციპში, თავი ბოროტი ჯორი არ იყოს. ეთილი ჯორები ზოგიერთ სასიამოვნოც არის, სასაცილოა. სუდი ჯორი და სუდად გაკეთებული პიარი მართალია, შეიძლება ძალიან პოპულარული გახდე იმ დროს, მაგრამ ეს ყოველ ძამალებ თავდება და ფიქრობ რომ ნუ ამ ჩემთვის მიუღებელი. მაგას ვერ გეტყვი. Ара, верკეთ. Могляд თქვენ ჯორაობთ თუ თქვენზე ჯორაობენ, ფაქტია რომ საზოგადოების დიდი ნაწილი ნებისმიერ აზრიან თუ უაზრო ამბავს ყურებ დაცქვეტილი ელოდება. რა მნიშვნელობა აქვს მასში რეალობის რამდენი მარცვალია?